Hallo. Press Winkachter, ein Titzlis. Ein Titzlis Winkachter. Margot, du machst die Tätig. Ich da meine Hälfte, Martin. Was ich auch? Ich die Idee. Hi. Roger, hast du mir gefragt, da ich da die Geist ist zu reden. Rötze. Aber ich habe meine Kamera da Vlogs gemacht. Da hätte ich nicht so schön, wenn ich mir gar nicht gut. Ja, aber gerade mal so ein Chino. Ich habe es auch so ein Chino, aber dann immer ერთიჭ და მე ითხრებოდი დიდ ვლოგერ გადაღო ახალ წელს ვლოგერ გადამეტე ქონდა ოჯახ საფში შევხდით ახალ წელს ასე მშვიდად წყნარად ოჯახურად და რაღაცნაირად მინდოდა ყველანაირად კამერისგან და ტელეფონისგან ასე ვთქვათ დამესვენა და მაქსიმალურად დამტკარებარიყავი ჩვენი ერთად ყოფნით ეს გელოცავთ ახალ წელს ბედნიერი ჯადოსნური მხოლოდ პოზიტიური და კარგი ემოციების მომტანი წელი ყოფილიყოს რაც თავად ჯანმრთელობას გისურვებთ ყველას და ხო კიდევ გილოცავთ წინასწარ შობას რომელიც არის ხვალ 1 იანვარი და დღეს ერთი წელი გავიდა რაც ეს პაწაწინა მოევლინა ამ ქვეყანად ой მე ჩემი პატალა კაცია ეს დღეს გახდა ერთი წლის ლაშიკო და მართლა ასე მგონია გუშინ იყო ვოგიც რომ გადავიდე რომ იმის ლაშიკოს მშობიერობის ვლოგი და ზოგადად ისე უცებ გაიბინა ამ ერთმა წელმა არის მართლა საოცარია და აი უკვე ერთი წლის არის ბიჭი მოკლედ დღეს გვინდოდა დაბადებისთვის ფაქტის გადახდა მაგრამ სამწუხაროდ ვერ ვახერხებთ იმიტომ რომ არის ძალიან ცუდი სიტუაცია კონტენტთან დაკავშირებით იმიტომ გადავწყვეტეთ რომ სახლში ესე ოჯახურად აღვნიშნოთ პატარა დეკორაციები მაქვს ლაშიკოსთვის ნაკეთი და უნდა მოვურთათ ახლა საყვარლად ხოდე უნდა მოგურთათ ახლა დღეს უკეთა baby shark-ის თემაზე. ხო ის baby shark. მაგაზე უკეთებ, იმიტომ რომ გიждდება მაქსიმ ღარაზე, უბრალოდ მეც რო ვუმღერი, იმაზეც გიждდება ისე უყარ. მოკეთ გიждდება baby shark-ს და ამიტომ გადავწყვეტეთ რომ baby shark-ის თემის დავადასვე გადავხადოთ მართალია პატარა დაბადების დღე იქნება სტუმრები არ ყოლება, თუმცა აუცილებლად აღნიშნათ ამ დღეს მე ლასიკო მამიკა და ლუკა ვიქნებით და ესე აღვნიშნოთ, ხოდე? ლუკა. ლუკა, დღეს ვის დაბადების დღეა და? ლაშას, როგორ გაიგე? რამდენი წლის გახდა? 2 წლის. რამდენი? 1 წლი. დღეს ტორც ჩააქროს ლაშიკო. და დაეხმარება ლუკა. ლაშიკო. მე ჩააქროვ. შენ ჩააქროვ, კაცო? ხო, ლაშიკო მე ინცერ ჩააქროს, შენ ჩააქროვ? ლო, მომხედე. ვაი მე ხა დავინახე როგორ მეტყობა ეს ჩალურჯება მაგრამ ამ ერთი წლის ბიჭმა ასე ჩამალურჯა რამოდენიმე დღის წინ თავისი ჩამარტყა თვალის ქვემოთ აი აქ რა ნახეთ როგორ მაგ ჩალურჯება ეხა გამდის უკვე მაგრამ ძალიან მткиოდა ხელს რა ვიდებ ეხა ეხაც მткиო მომეთ აქ ვიდა რაქტკია რაქტკია ბუჩი ჩატოთე რომელი რაქტკი როიდებ ძანქტკია და რაქტკია დაიცი მე ვიკმილეულები უწამინი ბევრი ტკბილეული ჭამენ და მაგი დაქტკია მართალია მოკეთ ასეთი ჩალურჯული თვალით ყოფი მარტი მოკლედ მეგობრებო, ახლა ბავშვები არიან ნიკასთან და იქ თამაშობენ და მე ესე დრო ვიხელთე და გადაწყვიტე რომ აქ შემოვსულიყავ ესე და არას დიდი ხანია შეიძლება არ მქონია თქვენთან ესეთი საუბარი და ასე ვთქვათ წავიჭორავთ. და მინდა ერთ კომენტარს გამოეხმარო, რომელიც ცოტა დამიგვიანდა, ამაზე პასუხი ორი თვის წინ დამიწერეს ეს კომენტარი და რაც ისე ხდება, რომ ეს ვლოგების პერიოდში სულ რაღაცა ექსჩენჯი ვარ, სულ ვიღებ, სულ რაღაცა ვლაპარაკობთ იმ პროცესში, რასაც ვაკეთებთ იმას გაჩვენებთ და არ მქონია ასეთი ასე თქვა საუბრის სიტუაცია თქვენთან და მოკეთ ახლა გადავწყვიტე და ახლა გიკითხავთ კომენტარს. ელე ძირფასოს გოგოს სულ გადევნებთ თვალყურს და მიხარეთ თქვენი პოზიტიური განწყობა მუნდა. მინდა
გეკითხა რომ მიყვარხართ მთელი ოჯახი. ეხლა ერთი შეკითხვა მაქვს და გთხოვ როცა მომდევნო ბლოგს გადაიღე, ფიქმი პასხო. მაპატია რომ შემდეგ ბლოგში ვერ გიპასხე, თუმცა ეხლა ვეცდები აუცილებლად. როგორ ავდიხარ ამ ყველაფერს 100-ამდე და 7-ით, თუ ეს მარტო ბლოგში ჩანს ხოლმე. ისე კი მჯერა, იმიტომ რომ ბავშვებიც ძალიან მშვიდები და მხიარულები ჩანს ნებისმიერ ვიდეოში. რა ვიცი, აქ საქართველოში ძიძად მუშაობ შეხსენებისთვის საშნელი აგრესიული ბავშვები არიან უმეტესად რაღაცნაირები. მე პირადად ვცდილობ ყოველთვის დადებითი განწყობა შემონარჩუნო ბავშვებს, მაგრამ ალბათ ეს საკმარისი არაა. უფრო მეტად ალბათ მშობლებისგან უნდა მოდიოდეს კარგი განწყობა. ჩემთან ყოველთვის კარგად იქცევენ ბავშვები, მაგრამ საკმარისია დედა მოვიდეს და იქ მთავრდება მშვიდობა. აი თქვენ კი როცა გიყურებთ, ყოველთვის ის აზრი მებადება, რომ შვილები მშობლებმა უნდა გაზარდოს და არა ძიძამ. რა ვიცი, იქნებ ყავთ კიდეც დამხმარე, მაგრამ არა მგონია წარმატებას და სულ ასე ხალისიანი მშვიდობიან დღეს გისურვებთ თქვენს პატარებთან ერთად. პირველში ძალიან დიდი მადლობა ასეთი კომენტარის ავტორს, თამთას. კიდევ ერთხელ ბოდიშ გიხდი რომ ასე დამიგვენდა და ორი თვის მერე გასახობ ამ კომენტარზე, მაგრამ რაც შეეხება განწყობის შენარჩუნებას და იმ სიმშვიდეს, მონა ყოველთვის რასაც ვიღებთ ვიდეოში და რასაც გაჩვენებთ, არის ყველაფერი ბუნებრივი, არ არის რაღაცა დადგმული და რაღაც ისე, თუმცა არის ყოველს ბავშვები, ერთი არის 4 წლის და მეორე ერთის გახდა დღეს და რა თქმა უნდა ჩვენთანაც არის ხოლმე. თუნდაც ის რაღაცა tantrums ქართულად როგორ არის, გაგიშდებიან ხოლმე და აქვთ ხოლმე ხანდახან ისტერი, განსაკუთრებით ლუკას ისტერიკის პერიოდები და ასე შემდეგ. და რა თქმა უნდა ვცდილობ რომ ესენი არ ვაჩვენო ვლოგში, იმიტომ რომ მგონი არ იქნება დამიჯერეთ, არ იქნება სასიამოვნო საყურებელი ლუკა იმ ხელახმაზე ყვირის ხოლმე და ისეთი გაბრაზება იცის და ჩხუბი. თუმცა ხანდახან კი არის ხოლმე რაღაც მომენტებში, შეიძლება ვლოგში გამოჩნდეს ხოლმე კიდეც. თუმცა ამ შემთხვევაში შემიძლია ვთქვა, რომ რაც გავხდით მშობლები, მე დანიკა, იმის მერე ვცდილობთ, რომ ჩვენი შვილები გავზარდოთ ისე და რაღაც დავნერგოთ ის ახალი და ზუსტად როგორ ვთქვა, არ მინდა რომ რაღაცა ცუდად გამომივიდეს, მაგრამ ვცდილობ ახლებურად გავზარდოთ, ანუ თუნდაც ბავშვობაში მე როგორც ზრდიდნენ შემთხვევები, რომ რაღაცას მიშლიდნენ, ახალ რაღაცას რომ გავაკეთებდი, სულ ვფრთხილობდი, ეს არ შეიძლება და გამაკეთებინა, რაღაცას თუ გავაფრჭებდი მეშინა და აი ეს ყველაფერი. ახლა დედაჩემს არაფერს არ ვაბრალებ, იმიტომ რომ დედაჩემს ესია ზუსტად გასდილი და დედაჩემს დედაც და ასე შემდეგ, თუმცა მე დანიკა ვცდილობთ, რომ რაღაცნაირად ეს ჯაჭვი დავარღვიოთ. ძალიან ბევრს სწავლობთ ამასთან დაკავშირებით, ბავშვის გაზრდასთან დაკავშირებით, ზოგადად როგორ მოქმედებს ტვინი, როგორ მუშაობს ბავშვი რა პერიოდში, რას განიცდის, როგორ სწავლობს ზოგადად და ადაპტაციას, ასე ვთქვათ, ცხოვრებაში. პირველი წლები 5 წლამდე არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ამ პერიოდში ხდება ჩაწერა ბავშვის. ანუ რასაც იგებს, რასაც ხედავს, რასაც ელაპარაკებს, იმას იწერს და იმახსოვრს, ასე ვთქვათ, ხრუბელივით ისრუტავს. აი ხა ლუკას რო უყურებ, რო ბრასდება ხოლმე და რო ჩხუბობს, ზუსტად ისე ჩხუბობს, როგორც ვთქვათ, ხანდახან ეხა მეც ადამიანი ვარ და ვეჩხუბები და ზუსტად იმას სწავლობს და იმის ანალოგს აკეთებს, როგორც ჩვენ ვეჩხუბებით. სიტყვები, ყველაფერია აბსოლუტურად, ანუ იგივეს იმეორებს, როგორც copy paste. რაც გავაჩინე ლუკა, იმის მერე შემიძლია ვთქვა, რომ მე უფრო მეტად გავიზარდე და სწავლობ ყოველ დღე. შეიძლება ითქვას, ყოველ დღე ვსწავლობ ცხოვრება. ჩემს თავზე ყოველ დღე, რასაც ქვია, ყოველ დღე, ყოველ წუთს მუშაობ, რომ ეს თავის შეკავება და როგორ ვთქვა, ანუ ემოციებს რომ არა უყვე. იმიტომ რომ ადამიანი ვარ მეც და ხანდახან არის ხოლმე, რომ აი ისეთ რაღაცას გააკეთებს, რომ აი იქ რო გძნობ თავში, რომ აი ფაფეთ ქდება. მაგრამ აი ამ მომენტში უკვე როცა ის რაღაცა წამომწება, რაღაცა გადამიდგება წინ, ზუსტად ის გადამიდგება, რასაც უკვე ამდენი ხანია ვმუშაობ საკუთარ თავზე, რომ რაც შეიძლება მეტად შევიკავო თავი და არ ვიჩხუბო, არ ვაჩვენო ეს განრისხება და სიბრაზე, იმიტომ რომ როგორც გითხარით, როცა ეჩხუბები, ანუ ეს არის ამასაკის ბავშვი, მიდმეტეს 4 წლის ბავშვი, რომ ეჩხუბები ვერ მიხვდება ვერასდროს. რისთვის ეჩხუბები? იმიტომ რომ არა აქვს მაგისი გააზრების უნარი. უბრალოდ სწავლობს ჩხუბს და მერე უკვე ამ ნასწავლი ჩხუბით გეჩხუბება. ამიტომ აზრი არა აქვს
ხშირად მომნები ახლა როგორ არ აქვს აზრი ბევრჯერ ვთხარი და ეჩხუბე და დატუქსე და დასაჯე აზრი არ აქვს უბრალოდ რომ 4 წლის ბავშვს აუხსნა რომ შენ ეს რატო გააკეთე უბრალოდ უნდა მიუთითო რომ ეს არის ცუდი საქციელი და აუხსნა წყნარად და არა ყვირილით ჩხუბით დარტყმით და ასე შემდეგ ზოგადად ცემა დარტყმის ყოფილი ძალიან შორს არის ჩემგან და ღმერთმა დამიფაროს იმედი მაქვს არასოდეს არ ვიქნები არეზოთეს იმედი მაქვს არ ვიქნები მაგ სიტუაციაში რომ ხელი ავწიო და დავარტყა ჩემშულს და რასაც როგორც გითხარით უზომოდ ვთოკავ ნერვებს და მეც და ნიკაც და მუშაობთ ამ თემაზე და გონი გამოგდის რომ მაქსიმალურად ვართ თავშეკავებულები ლუკას მე და ფრთხოში ხალაშიკოს არ გულისხმობ იმიტომ რომ ლაშიკო ძალიან პატარა და არც მომბრაზებს ისე და უმარტივეს ბავშვია ლაშიკო მართლა არ ვიცი საოცარი ბავშვია და ამ შემთხვევაში ლუკას ემიძახ იმიტომ რომ ლუკა საკმაოდ რთულია თან მორიელია უზომოდ რთული ხასიათი აქვს არის უზომოდ ჯიუტი და ერთ შემთხვევას გავიხსენებ მახსოვს აი ხომ იცით ბავშვებმა რომ ვიცი ხომ უაზრეთ აი ესე რომ რაღაცაზე რომ ჩხუბობენ აი ისტერიკაში რომ არიან და არ ჩერდება აი არანაირად არ ჩერდება არაფრით და მე და ნიკა ერთმანეთს მოხურებდით ამ სიტუაციაში და უბრალოდ უყურებდით ერთმანეთს და ვიცინოდით და ერთმანეთს ეკვეცინებოდა რა ამ სიმშვიდეს ჩვენ სიმშვიდეს ეკვეცინებოდა და ამ ყველაფერზე და არ ვიცი შეიძლება რაღაც ხრივ არ ვართ სწორები და არ არის ეს სწორი მიდგომა აუცილებლა დამწერეთ თქვენი თქვენი აზრი კომენტარებში თუმცა შეიძლება ითქვას ეს ექსპერიმენტს ვატარებთ ჩვენ ასე ბავშვის გაზრდის და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ეს ყველაფერი შედეგს გამოიღებს. ხო, კიდევ რაც შეეხება შეცდომის დაშვებას, ახსიახლებს, მე მახსოვს ჩანერგილი მაქვს სხვადასხვა და ხშირად დამფიქსირებია ჩემი თავი. აი ლუკა რაღაცას აკეთებს, აი მაგალითად წყალს დაღვრის უბრალოდ იატაკს და მომენტალურად მერთვება ლუკა არ შეიძლება, ლუკა არ გააკეთე, ლუკა გაჩერდი და ნიკა შეხოშ ჩემზე უფრო ესეთია. მეტად აქ ეს ყველაფერი გამომშავე და ნიკა მეტყვის ხოლმე რომ განები თავი ანუ რეალურად რომ დაფიქრდეთ ბავშვ თუ რაღაცის გაფუჭებას უშლით ელემენტარულს ვიცახე წყლის დაღვრას ან რაღაცის დასხმას დაყრას ამას იმიტომ ვუშლით რომ ჩვენს კომფორტს ასე ვთქვათ უშლის ხელს რომ ის რომ დაღვრს მე შენ მიხვდე მოწმინდო ის დააკო და ამით რომ ვუშლით ბავშვს უკვე ვუყალიბებთ ისეთ ასე ვთქვათ დრგუნავთ მის როგორ ვთქვა სიახლეებთან გაცნობის გაცნობის სურვილს და მგონია რომ ამ ელემენტარული რაღაცებით მე მომავალში უკვე რაღაცის შეცდომას თუ დაურჩეს ან რაღაც ახალს რომ გამოიწვის უკვე შიში ექნება ის ბავშვობაში ჩანერგილი შიში რომ აი მე მშობლები მიშლინენ ამის გაკეთებას და ასე შემდეგ ხშირად ყოფილა შემთხვევა რომ ჩემი თავი დამიფიქსირებია ზუსტად იმ ტერმინით მითქვამს ლუკასთვის რაღაც რასაც დედაჩემი მეუბნებოდა იმედია დედას არ ეწინება აი ყოფილა შემთხვევა რომ გავუბრაზები ვარ რაღაცაზე და ადრე და მითქოს რა ფრსხირსი არ ხარ ეგ არის აი უდიდესი შეცდომა ძალიან ვთქვათ შვილებს არ ვთქვათ არაფრსხირსი არ ხარ იმიტომ რომ ეს ებეჭდება თქვენ ცნობიერში და შემდეგ უკვე გონიათ რომ არაფრსხირსები არ არიან და ზუსტად ეს არაფრსხირსი არ ხარ მიყვებათ მთელი ცხოვრების მანძილზე და ეს უშლით ხელს რომ წორალები დაიპყრონ და წარმატებას მიაღწიან ამიტომ აი ეს სიტყვა საერთოდ ამოღებული მაქვს ჩემი ლექსიკონიდან არაფერს ღირსი არ ხარ და ესეთი სიტყვები პირიქით ყოველთვის უნები რომ არის ძალიან მაგარი არის ყველაფრის ღირსი და საუკეთესო სიმსახურებს და შეიძლება გაგეცნოთ მაგრამ ღამე როცა ძინავს ხშირად მე და ნიკა ვეუბნებით ხოლმე სანამ ჩვენც დავიცინებთ რომ არის ძალიან მაგარი ბიჭი ლაშიკო მომადგა. წუთი რაღაც არ დამაცადა. თქვენთან ჭორაობა. რა ვიცი, კაროში დღეს ეპატიება იბულარია. და მოკლედ რას ვამბობდი. ლაშიკო რას აკეთე? აი ესე. ვაი, ჩემი ჟიხუარულიკა. მე ვამბობთ ხოლმე ლუკას რა არის ძალიან მაგარი. ყველაფერს შეძლებს, არის ჯანმრთელი, არის ბედნიერი და ასე ვთქვათ, აფირმაციებს ვეუბნებით ხოლმე ლუკას და შეიძლება კიდე ზუსტად ვიცი რომ იმ მომენტში ლუკას არ ესმის, მაგრამ მის ქვეცნობიერს ესმის და იმახსოვრებს და ევეჭდება.
ებეჭდება კვეცნობიერში და დარწმუნებული რომ ეს ჩვენი ლაპარაკი და ეს ჩვენ ასე ვთქვათ კვეცნობიერთან საუბარი ბანკო შედეგს გამოიღებს ლაშიკა და მოკლედ ახლა ლაშიკო აღარ მაწყდეს და რა ვიცი თქვენი აზრით ძალიან მაინტერესებს ამ თემასთან დაკავშირებით მაგრამ მე მგონი მაქსიმალურად ეცადე რომ კითხვისთვის პასუხი გამეცადა უფრო მეტიც ვისაუბრე ხო და რაც შეეხება ძიძას არავის არ მინდა რომ რაღაცნაირად ცუდად გამიგოს ვინმე მან რაღაც მე ძიძის წინააღმდეგი ვარ ან რაღაცა არა ნამდვილად ჩემდასაც ძიძა ყავს და ჩემს ძალიან ბევრ მეგობარს გარშემოდა რა თქმა უნდა როცა სჭირდება ადამიანს როცა მუშაობს როცა არის დაკავებული და ასე შემდეგ რა თქმა უნდა, ეს საჭიროა. აუცილებლად მოყავდეს ძიძა. თუმცა მე არ ვიცი რატო პირველივე ბავშვის გაჩენის დღიდან, ნუ თავიდან რა თქმა უნდა ძალიან ბევრი დახმარება ყავდა ნიკას დედა, ნიკას დაახ იყო და ჩვენი შეუძლებელი რა ნიკას დაახ იყო და ფაქტიურად ძალიან ბევრი ქალი იყო ჩვენთან ერთად მეხმარებოდნენ და დიდეს მადლიერი ვარ მათი. ეხა მართალია მარტოდ ვერთ მე და ნიკა, მაგრამ მაინც არასდროს არ მიფიქრია ძიძის მომენტზე, იმიტომ რომ ხშირად გვისაუბრია მე და ნიკას აი მაგალითად ძალიან ხშირად არის ხოლმე ლუკა დღის განმავლობაში, აი უბრალოდ რაღაცა სიყვარულის ბუშტი გავსკდება და მოდი დედა მიყვარხარ ძალიან და ჩაგახუტება და გულში მიყვარხარ და მამასაც გულში ვარ და რაღაც რომ წარმოვიდგენ მაგ მომენტში რომ უნდა რომ უთხრას დედას რომ გულში უყარს და ძიძა რომ დედა რო არ არის და ძიძა რო ხდება რაღაცნაირი მომენტი არის მართ ყვარილია რომ ცუდად გამიგოთ მაგრამ მე ესე ლაჟიკო ლაჟინდა მე ესე ვფიქრობ და თქვენი აზრით მაინტერესებს რა ვიცი მე მგონი ძალიან გამიგიძალდა სიტყვა იმედი მოგს თავი არ მოგაბეზრეთ და რა ვიცი დამიწერეთ თუ გენდებათ ესეთი საუბრები ხან ახალ ვლოგებში შეხედეთ ახლა ამას რა იცით ახლა რატომ მოჩხუბება დროზე მომიხდე ოთახიო ჩემი დაბადების დღე არის და უნდა რომ მოვურთა ოთახი მომანამდე კიდე მივიღე ამანათები ჩემი საყვარელი ბრენდისგან შენობასთან და ახლა გაჩვენებთ რები მივიღე რაღაცებს ჩამცვა მგონი ძალიან საყვარელი რაღაცები მივიღე და ერთი სული მაქვს მე როგორც წარმა საღამოვდება უკვე დავიწყებთ მართლაც მართალია დღეს სტუმრებს არ ველოდებით ასე ჩვენ ოჯახურად უნდა ვიყოთ სახლში რომ აი მე მაქვს რომ ლამაზეთ მოვურთოთ ლაშიკოს გავხარდება რაც თავარია დღეს ხომ ლაშიკოს დღეა რასა გეტებ გიჟუნა ახლა ნახოთ რა მივიღე ქარის ჩვენი აი აქ არის ჩვენი აუტფიტები მას ჩემთვის და ლუკასთვის მეჩინგი მე ძალიან მაინტერესებდა ქნებას ჩემი ახალი ფეხსაცმელი შექმნები დაუტრია ისეთი ამ ბოლო დროს ძალიან მომწონს მოხსემოთ ჩექმა და აქ არის ჩემი ახალი პატარა ჩანთუკა და ზარა ჩანთა თავისი საქმეს მოყვება საყვარელია და აი ეს კეთდება აქ არის ლუკასი, აქ არის ნიკასი რაღაცები და ლუკასი. ხო, მეკითხებით ხოლმე ხშირად ანას ამ ტანსაცმელს ყიდულობს, რა მოკრე ტანსაცმელს ყიდულობს თუ საიდან გაქვთ. მოკლედ ამ ბრენდთან გვაქვს კოლაბორაცია უკვე ერთ წელია თითქმის. არაფერს არ შეიძლება წელი არ არის, რამდენიმე თვეა და ყოველთვის გიგზავნიან ტანსაცმელს რეკლამისთვის, ანუ ყიდულობთ რეკლამისთვის გიგზავნიან რომ ასე ვთქვათ ამ აუტფიტებში გადავიღოთ ფოტოები და ჩვენს ინსტაგრამზე რომ ხედავთ ეს აუტფიტებში ფოტოებს სუეს ბრენდია მოკლედ ოჯახური კოლაბორაცია მაქვს ასე ვთქვათ ნახეთ რა მომაზია ეს ხვავი ციეკაბა ეს არის
ხოჭამ დობროვ ჩემმა რომ გამოჩენილი ყო ესეთია წარმოძას ეს არის ჩემი ფავორიტი ამ ფეხიჯიდან დანარჩენებს უკვე ჩემს ინსტაგრამზე ნახავ ჩემ ბიჭებთან ერთად რომ გადავიღებ outfit look-ups და გავაძიე ჩემს ინსტაგრამს მოიწერე თავცილებად წამდი ახლა საქმეს მიხედავთ უნდა მოვრთავ თორე გვიანდება ძალიან აი ესეთი baby shark-ის ბუშტები გვაქვს რომელიცნა გავბეროთ ახლა აი baby shark-ს პერას ლუკა ფაისონა დედიკო ხო რა დაიღლები baby shark ti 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 baby shark ti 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 ეხლა მე და ლუკა ვბერავთ ბუშტებს ხა ლუკა მეხმარება აი როგორ მეხმარება ჩემი ბიჭი ბუშტეთო ჩემი აი კიდე ეს გადარეულია კი დარბის ესეთი გამოგვივიდა ჩვენი ლაშიკოს დაბადების დღე სახში ოჯახურად. ცოტა მოვიწყინეთ ხალხი რო არისო ჩვენი მეგობრები და ჩვენი ახლობლები, მაგრამ ლები წინ გვაქვს მოვალწლები და მე რი გადავხდით დიდი დაბადების დღეს ხო ლაშიკოს. ლუკა ძალიან დამეხმარა აი ბუშტების გაბერვაში, მორთვაში. ლაშიკოს სტარტიც ლუკამ ჩააქრო. ლუკას ესე ჩავატარეთ ჩვენი ლაშიკონას 1 წლის დაბადების დღე. ხო დავაძინე ლაშიკო. Ну да, мило, я тебя так хвороба. А мы сразу тебя утовим, мы с холодц гаертоба. Мокет мегороба. Я зэти გამოგვივიდა, ლაშიკოს დაბადების დღეს მოგი, იმედი მოგს მოგეწონათ. Და მოკეთ შემდეგ ვიდეომდე გემშვიდობებით. ცოტა შეიძლება ძალიან საინტერესო ვლოგი იქნება, სავარაუდოდ შემდეგი და დაელოდეთ. გაცნი